ხის კულტურულ სიახლეებს სალამე არ შეგაგვაცნობს. საღამოშუტების დღეს ერთი აღმოჩენის შესახებ მოგიყვებით. ხობის რაიონში მდინარე რიონის სანაპიროზე ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა 19 საუკუნის აბრეშუმის საშრობი მანქანა აღმოაჩინა. აღმოჩენილია ასევე მე-4 საუკუნის ის ხელსაწყოები, რომლებსაც აბრეშუმს ქსოვდნენ. არქეოლოგებმა გათხრების დროს ბერძნულ სამკაულებსაც მიაკვლიეს. გაგრძელდება თუ არა ექსპედიცია და უნდა ველოდოთ თუ არა ახალ აღმოჩენებს ხობის რაიონში. დღეს ქრონიკის გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა. რომარა ძლიერი წყალდიდობა რიონის ნაპირზე აბრეშუმის საშრობი ქარხანა ახლაც მიწის ქვეშ იქნებოდა. სტიქია მხობის რაიონში მე-19 საუკუნეში აგებული ისტორიული სამეწარმეო ნაგებობა აღმოაჩინა. დღეს კუნძულზე მისვლა მხოლოდ ნავითაა შესაძლებელი. არქეოლოგების აზრით სავარაუდოდ სოფელი საქორქიო ისტორიული ფაზისის ტერიტორიაზე მდებარეობს. საუკუნეების წინ ფოთის პორტიდან საექსპორტო აბრეშუმი საბერძნეთში გაქონდათ. სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ ამავე ტერიტორიაზე 1 კილომეტრის რადიუსზე მსგავსი 5 ქარხანა უნდა არსებობდეს. რიონის მიერ გამორეცხილი თაღები გახდა საფუძველი არქეოლოგიური გათხრებისა. ეს თაღები წარმოადგენს ქურებს, რომელიც გადის 5 მეტრის სიგრძეზე და ახურებდა რაღაც გურისავე იატაკს, რომელიც ზემოთ არის. დღესდღეობით შეიძლება დაბეჭდებით ითქვას, რომ ეს იყო აბრეშუმის პარკის საშრობი. კოლხეთის ექსპედიცია ხობის რაიონში უკვე 17 წელიწადია მუშაობს. რამდენიმე დღის წინ სპეციალისტებმა მე-4 საუკუნის ის ხელსაწყოები აღმოაჩინეს, რომლითაც აბრეშუმს ქსოვდნენ. გასულ წელს კი გათხრებისას ბერძნულ სამკაულებს მიაკვლიეს. ფოთის პორტთან კიდევ 3 უცნობი ნიმუში იპოვეს, რომლის შესწავლაც უსახსრობის გამო ჯერ ვერ ხერხდება. ამ ნივთებს ავიღებთ, ალბათ მას მივცემთ. ჩაუტარებს ჩასაბამის სარესტავრაციო სამუშაოებს და ეს ნივთები ალბათ მოთავსდება ხეთის მხარეთმცოდნეობის მუზეუმში. ადგილზე ამის დატოვება არაფერთან შეიძლება. თქვენ ხედავთ, რომ აი ამ პლატეში ყველგან რიონი წყლისწყლობით ანგრევს ამ ნაპირს. ადგილობრივები განმარტავენ, რომ რიონის აი ეს ნაპირი დაახლოებით 50-100 მეტრის დაშორებით იყო იქით. 100 მეტრომდე არის თვითონ ნაგებობა, რაც ეხლა ჩანს და თუ გაგძელდა მე დაინტერესება იქნა, სპეციალისტები როგორ დასკვნას დადებენ საბოლოოს, იმის მიხედვით გახდება ცნობილი. არქეოლოგიური გათხრები ხობის რაიონის მუნიციპალიტეტის დაფინანსებით ხორციელდება. იმისთვის, რომ სპეციალისტებმა საფუძვლიანად შეისწავლონ ისტორიული ნაგებობები, პირველ რიგში მდინარე რიონის ჯებირების გამაგრებაა საჭირო. სტიქიამ შესაძლოა ჯერ შეუსწავლელი ნაგებობა საგრძნობლად დააზიანოს. სპეციალისტების დასკვნაზეა დამოკიდებული, გაგრძელდება თუ არა ექსპედიცია და მოიტანს თუ არა ოქრომრავალი კოლხეთი ახალ აღმოჩენებს.